ჩვენ გავაცანეთ ჩვენი ხება მაგალითად საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლებასთან დაკავშირებით, ასევე უთხარით რომ მათი ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, გასაკეთებელია გრძელვადიანი მოკლევადიანი სტრატეგიები ტრანსპორტთან დაკავშირებით და მერიის საქალაქო სამსახურ ტრანსპორტის საქალაქო სამსახურთან ერთად ამ ადამიანების ჩართულობა და თანამშრომლობა იქნება მნიშვნელოვანი. ქალაქის ახალი ხელმძღვანელისგან და მისი გუნდისგან ჩვენ მოვისმინეთ სწორედ ის მოსაზრებები, რომელიც პრაქტიკულად თანხვედრაშია და წლების განმავლობაში არასამთავრობო სექტორი საუბრობთ ამ საჭიროებებზე. ეს არის სატრანსპორტო სისტემის მოწესრიგება, საზოგადოებრივი ტრანსპორტის ჩანაცვლება, ამ ყუთელი ავტობუსების, რომელიც ყოველს ძალიან გვაწუხებს ყოველდღიურად, ქვეითებისთვის უსაფრთხო გარემოს მოწყობას და ყველაზე მთავარი რაც არის ამ ყველა მიმართულების უზრუნველყოფის წინაპირობა, ეს არის მენეჯმენტის სისტემის გაუმჯობესება.